8 თვიანი პაუზის შემდეგ ისევ თქვენთან ერთად მეგობრებო. ჩვენი კამერა, აი ეს არის ჩვენი კამერა, შეგიძლიათ აქ. ბიჭებო, ჩემს ბიჭებს მიმართავ ისე და ცხოვრობდი. 1 2 3 1 2 3 ჩასაბარებელი ქონა აუცილებლად. ჩამოხვალ თუ ჩამოვიდეთ. მეგობრებო, თქვენთან ერთად ვარ ისევ თქვენი წყალობით. ანუ ბოლო ჩემ მეგობრების გვერდში დგომით. და არის ხაზზე. თედო, მოდი. ედიკო, რა შვები? რა შვები? აუ. ძალიან მაგრად მენატრები, დე. კარგი რა დედა. მენატრები რომელია დედა, მენატრები რომელია? დედას გული ხარ ჩემ, დე. საიდან გირეკავს დედა? საბერძნეთიდან, ემიგრაციაში იმყოფება. ედი დე გამოაცდათ დაურეკე. დაურეკავ რომელია, შეიძლება რავი გავიქცე, ეხა ფეხით ჩავალწოთ. არა, ბაბას ელაპარაკე დე. ბებია ნერვიულობს და ძალიან ცუდად არისო და უბრალოდ თქვენ ბებიაზე წუხდით განსაკუთრებით. რა თქმა უნდა, ზოგადად ჩემი ჩამოსვლის მიზეზი საქართველოში ეგ იყო, რომ ბებია გახდა ავად და სჭირდებოდა ჩემ გვერდში ყოფნა, იმიტომ რომ ჩემი ძმა არასოწლოვანი იყო, სკოლაში დადიოდა და მოკლედ ვერ ახერხებდა იმ რამეს, რაც მანამდე შვებოდა. ხო და მაგიტო ჩამოვედი და იმის შემდეგ რაც დავინახე რაც ხდებოდა ქუჩებში, შევუერთი მეც როგორც შემეძლო იმის მიხედვით გვერდში ვედექი ყველას, ერთ-ერთი იყო რუსაველზე. მანულა საპისტიბო და ეს კამერეს. მოგესალმებით ყველას აბსოლუტურად, ვინც ჩემი შვილის, ვინც გვერდზე იდექით, თანადგომას უცხადებდით. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ სულ ყველას და დედიკო, რას კითხავ? რას ეტყოდი სხვა ბიჭების დედებს, რომლებიც შვილები ტყვეობაში ყავთ? რას მიმართავდი, რას ეტყოდი? იმიტომ რომ დედა ხარ და ის ემოციები, ის განცდები, დარწმუნებული ვარ, ხო ვიცი როგორი ადამიანი ხარ, როგორი გული გაქვს რა, რაც გექნებოდა. ყველა დედას ვუსურვებ, დედი, ყველა დედას ვუსურვებ აი იმ აფექტში ყოფნას, რასაც ამ წუთას მე განვიცდი ბედნიერებას ნამდვილად. როგორ მინდა ჩაგეხურა და იცოდე. ისრებულები ძალიან მალე განეცადოთ, მალე ჩაეხუტებინოთ თავიანთი შვილები. ჩამოხვალ თუ ჩამოვიდეთ? არა, მაგ დედიკოებს ჩაეხუტებინოს ყველა თავისი შვილი. ყველას რას იძახი? კოცინა, კოცინა. მუა. არ ინერვიულობთ არც ერთი წუთი, არც ერთი წამი. სასწაულები ძმაო ხდება წამებში და ჩვენ კიდე ყოველ წამს რაღაც დასაწუნს ვეძებთ და ახ, იმენა. გავიმარჯვებთ, ძმაო, გავიმარჯვებთ და რა თქმა უნდა. გაგვიხარდა ძალიან და მერე ვეფხია იმაზე გავიდა ეხა და მარტო დარჩი და მარტო რო დარჩი მეთქი ეს ემოციები ვის გავა და გამოვედი და თათიას დავუვიწყე რომ მიხარე ოქრო ხარ. თედო, შემოგევლე გულში ძმაო, შემოგევლე და ძალიან გიხდება. მე ვერაფერს ვერ გეტყვი, ჩემზე კარგად ძმაო. თქვენ რო არ ყოფილიყავით მან და ჩვენ რო არ ერთად არ ვჯდარიყავით, არ გველაპარაკა, რავი, შეიძლება თმა მომსულო და ბოლო არ ვიცი. შემოგევლე ძმაო, კაცი ხარ ოქრო, შემოგევლე გულში და მალე თავისუფლება, რავი, წამით არ დავჩერდებით აქ და არ დაგტოვებთ არც ერთს.